დასავლეთ საქართველოს სუბტროპიკული ზონის ნიადაგი მჟავეა. მჟავე ნიადაგი კი ღარიბია მცენარეებისათვის საჭირო საკვები ნივთიერებებითა და ჰუმუსით. მჟავე ნიადაგის ნაყოფიერების გაუმჯობესების, მცენარის ნორმალური ზრდა განვითარებისა და მასში შეტანილი სასუქების ეფექტიანობის ამაღლებისათვის საჭიროა ნიადაგის მოკირიანება. ეს პროცესი ხელს უწყობს მჟავიანობისადმი მგრძნობიარე მცენარეების ნორმალურ ზრდა განვითარებას და აუმჯობესებს მათი მოსავლიანობის რაოდენობასა და ხარისხს. მოკირიანებაში იგულისხმება ნიადაგში კირის, დოლომიტის ან კირის შემცველი სხვა სასუქის შეტანა. მოსაკირიანებისათვის კირი უნდა იყოს ფხვიერ მდგომარეობაში. ამასთან, რაც უფრო წვრილად იქნება იგი დაფხვნილი, მით უფრო მაღალია მისი ეფექტურობა. კირიანი სასუქებია: კირქვები, დოლომიტი, კირის ტუფები, ტკილი, დეფეკაციური ტალახი, ბრძმედის წი და კირის გამოწვდომის შედეგად მიღებული ნარჩენები, მათ შორის ნაცრიანი კირი. ავიღეთ ნიმუშები ნიადაგის ანალიზებში, რომ დაახლოებით 3.8-დან 4 ერთეულამდე არის მჟავიანობა ნიადაგში. ეს ხელს უშლის ნიადაგში შეტანილი სასუქების ათვისებას. მჟავე ნიადაგის საჩვენებელი არის ჩვეულებრივ მომენტში ჩაის კულტურა. ამიტომ აუცილებელი არის ასეთ ნიადაგების მოკირიანება. მოკირიანება შესაძლებელია წლის ნებისმიერ დროს, მაგრამ უმჯობესია შემოდგომით, ზამთარში ან ადრე გაზაფხულზე. კირის მოქმედების ხანგრძლივობა გაცილებით მეტია, ვიდრე მინერალური და ორგანული სასუქებისა. სრული დოზით კირის შეტანა ყოველწლიურად არ ხდება, რადგან მისი მოქმედება 15-20 წელს გრძელდება. კირის შესატანად საჭიროა მისი თანაბრად გადანაწილება ნიადაგის მთელ ზედაპირზე და 20-25 სანტიმეტრის სიღრმეზე ჩახვნა. აი ახლა უყურე ეს პლანტაციაში შეტანილი არის კირი და ხდება პრაქტიკულად მისი ჩაკეთება ნიადაგში. ნიადაგში ჩაკეთება სასურველი არის 15-20 სანტიმეტრზე და შემდეგ აი ჩაკეთების შემდეგ ხდება მისი გაფხვიერება. ეს შემდეგ პროცესი, მაგრამ ამავე დროს თუ დააკვირდებით ტრაქტორის მოძრაობას, ის სამფარეზე ხნავს თავისთავად და ხდება აი მიწის მასის ზედა თხილის წკრივის მიმართულებით აყრა ზედ. და როცა ერთ ხარაზე ზევით აყრზე, მეორე ხარაზე ამავე შვაში რჩება გაკეთებული ნალისებური კვალი, რომელიც დრენაჟს უწყობს ხელს და პლუს ამას დამატებით კვების საშუალებას აძლევს თხილის ფესვებს. ფერმერების უმეტესობას მიაჩნია, რომ თხილნარის მოხვნა არ შეიძლება. მათი აზრით, თხილის დროს მცენარის ფესვები ზიანდება, არა და სინამდვილეში პირიქითაა. თხილნარის მოხვნა 60 წელიწადში ერთხელ აუცილებელია. აი დახნის შემთხვევაში ფაქტიურად მიზერული რაოდენობა შეიძლება დაზიანდეს ფესვთა სისტემის. აი შემწვევი ფესვებსაც ჰქვია, რომელსაც ვეგეტაციის დაწყებისთანავე აქტივახდეს თხილი აღდგენას მის და იმდა დადებით ერთი საქმე კეთდება ნიადაგისათვის, რომ ეს არც უნდა ჩავთვალოთ უარყოფით ვისებად. ეს ჯერ ერთი რომ ნიადაგის უფუქდება მეწის განმავლობაში დაუმუშეველია ეს ნიადაგი და მოხდა მისი ჰაერაცია ბატონობის ნიადაგში. მიკროორგანიზმები გაცილებით უფრო კარგად გამრავლდებაში, მოკერიანების შემდეგ ხდება ღრმაფერებს ჩაკეთება კირის და სწრაფე ეფექტს მივიღებთ. იმისათვის, რომ კარგი და უხვიმოსავალი მივიღოთ და თხილის ხეებიც ბევრად უფრო ჯანმრთელები იყვნენ, აუცილებელია თხილის გასხვლა. გასხვლა ფორმირების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და საჭირო იარაღებია სეკატორი და ხერხი მეორე. ჩვენთან ოპერაციას ატარებენ ნაჯახით, მაგრამ ნაჯახს აქვს უარყოფითი მხარეები, ძირითადად ესაა ჭრის პროცესში, სადაც ხდება ეგრეთ წოდებული ნაჩეხი სისტემა და შიგნით იმუდებს მავნებლები და დაავადებები. გამოჭრილ და გასულ ფინაში უკეთესია განიავებაც, განათების პროცესიც. შეგვიძლია დავტოვოთ 4-5 ამონაყარი ერთ ბუჩქზე. თუ თხილის ამონაყარი დაბერებულია და არ გვინდა დავკარგოთ მოსავალი, არ გვინდა დავკარგოთ უბრალოდ ამონაყარი, მაქსიმალურად ხელის აზდენის სიმაღლეზე სანამდე ვიძლებით, უბრალოდ ვჭრით ამონაყარს. ქვედა ნაწილიდან უკვე ვითარდება ამონაყრები, რომლებიც უკვე მეორე წელს მოქცევენ ჩვეულებრივ მოსავალს და ან ნორმალური იქნება სამოსავლოდ. შესაბამისად არ დავკარგავთ არც ამონაყარს და გავაახალგაზრდავებთ მარტივად თხილნარს. ხილნარის გასუფთავების შემდეგ უნდა მოვაწესრიგოთ სადრენაჟო სისტემა და ბუჩქების გარშემო გაკეთდეს ნალისებური კვალი.